აგრობიზნესის თითქმის ყველა გადაცემა, რომელიც აქამდე მოამზადეთ, აგრარული წარმოების კონკრეტულ მიმართულებებს ეხებოდა. Ამავე დროს რამდენიმე მათგანში აღვნიშნეთ ისიც, რომ თუ მეწარმეან ფერმერი საჭირო ნედლეულს სეზონზე შეისყიდდა, გარკვეულ დანაზოგს გააკეთებდა და თვითღირებულებაც არ გაუძვირდებოდა. ზედმეტი დანახარჯების თავიდან აცილების საუკეთესო საშუალებად კი საჭირო რაოდენობის ნედლეულის ხელსაყრელ პერიოდში შეძენა და შენახვა იყო დასახელებული. ვინაიდან სოფლის მეურნეობის პროდუქტების ხანგრძლივად შენახვისთვის სპეციალური პირობებია საჭირო, ამ ყველაფერმა აგრობიზნესის წამოწყების მსურველებს შორის სამაცივრე მეურნეობის მოწყობის საჭიროება დააყენა. ის რომ ეს საკმაოდ ძვირი სიამოვნება საიდუმლო არავისთვის არის. ამიტომ გადავწყვიტეთ წარმოებლებისთვის მისაღები ალტერნატივა მოგვეძებნა. ეს ალტერნატივა კი უკვე არსებულ სამაცივრე მეურნეობებთან თანამშრომლობაა. მოკლედ, თუ თქვენ აჭარაში ცხოვრობთ და საკუთარი აგრარული სამეწარმეო საქმიანობის ეფექტურად წამოწყებისთვის სამაცივრე მეურნეობა გჭირდებათ, არ არის აუცილებელი მის შესაძენად სოლიდური თანხები გაიღოთ. გვერწმუნეთ, თქვენ რეგიონში საკმაოდ ბევრ ისეთ ადგილს იპოვით, სადაც როგორც ნედლეულის, ასევე მზაპროდუქციის ხანგრძლივად და უსაფრთხოდ შენახვა შეძლებთ. მე ლანა ჯაფარიძე ვარ და როგორც ალბათ უკვე მიხვდით, ამჯერად აგრარული წარმოების ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ნაწილზე, სამაცივრე მეურნეობებზე გესაუბრებით. დღეს თქვენ დეტალურად გაიგებთ ყველაფერს იმის შესახებ, თუ სად, რის, როგორ და რა ღირებულებით შენახვა შეძლებთ. მაშასე დავიწყოთ და თავდაპირველად ვნახოთ, თუ რა პარამეტრების მქონე სამაცივრე მეურნეობები არსებობს აჭარაში და რომელ მუნიციპალიტეტებშია განთავსებული ისინი. აჭარაში სამაცივრე მეურნეობების აქტიური მოწყობა ბოლო სამი წლის განმავლობაში დაიწყო. მანამდე აქ მსგავსი ტიპის დანადგარები ძალიან მცირე რაოდენობით და ისიც მხოლოდ კერძო სარგებლობისთვის მოიპოვებოდა. ავტონომიური რესპუბლიკის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, ამჟამად რეგიონში 11 დიდი და მცირე ზომის სამაცივრე მეურნეობაა რეგისტრირებული, რომელთაგან უმრავლესობა სტაბილურად ფუნქციონირებს. ტიპობრივად აჭარაში ყველა სახის დანადგარებია წარმოდგენილი. კერძოდ, აქ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჩვეულებრივი საციებელი კამერები, რომლებშიც საშუალო ტემპერატურული რეჟიმი 0-დან 10 გრადუსამდეა და ძირითადად ხილბოსტნეულის შესანახად გამოიყენება. გასაყინი კამერები, რომლებშიც საშუალო ტემპერატურული რეჟიმი -5-დან -18 გრადუსამდეა და ხორცის პროდუქტებისა და ნახევარფაბრიკატების შესანახად გამოიყენება და მაღალი, ეგრეთ წოდებული შოკური გაყინვის კამერები, რომლებშიც საშუალო ტემპერატურული რეჟიმი -18-დან -35 გრადუსამდეა და ძირითადად პროდუქციის მყისიერი და უდანაკარგო კონსერვაციისთვის არის განკუთვნილი. ტევადობის მიხედვით აჭარაში 500 კილოგრამიდან 3000 ტონამდე პროდუქციის შესანახი სამაცივრე მეურნეობებია წარმოდგენილი, ხოლო მოცულობის მიხედვით 50 კუბური მეტრიდან 1000 კუბურ მეტრამდე. იმის გათვალისწინებით, რომ რეგიონში სოფლის მეურნეობის პროდუქტების ძირითადი ნაწილი დაბალ ზონებში მოხვდა და მათი შენახვის საჭიროებაც ყველაზე მეტად სწორედ აქ დგას, სამაცივრე მეურნეობებით ძირითადად ავტონომიური რესპუბლიკის ამ ნაწილშია თავმოყრილი. Упро კონკრეტულად ხელოჩაურის მუნიციპალიტეტში დანადგარები განთავსებულია სამრეწველო ზონაში, სოფელ ერგეში და სოფელ მეჯინისწყალში. ქობულეთის მუნიციპალიტეტში სოფლებში ლეღვა, ხუცუბანი და ახალსოფელი და დაბა ჩაქვსა და თავად ქობულეთში. ხოლო ბათუმში მაიაკოვსკისა და აბაშიძის ქუჩებზე და ურეხის დასახლებაში. რაც შეეხება ღირებულებას, ის ერთ ტონაზე ერთი თვის ხანგრძლივობით შენახვის პირობით და ადგილობრივი ფასების გათვალისწინებით საშუალოდ 75 ლარს შეადგენს. როგორც ნახეთ, აჭარა სამაცივრე მეურნეობების სიმწირეს ნამდვილად არჩევის. ამავე დროს შეიძლება ითქვას, რომ დამაკმაყოფილებელია მათი ტევადობაც. მოდით ახლა ვნახოთ, თუ რამდენი შეიძლება იყოს შენახვის თვითღირებულება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ვაწარმოებთ კონკრეტულ აგრარულ პროდუქტს და გადავწყვიტეთ ნედლეულის მომარაგება. გთხოვთ, გაითვალისწინოთ, რომ დაბალგამოსავლიანი პროდუქტების შემთხვევაში შენახვის ხარჯი მეწარმისთვის შესაძლოა მძიმე ტვირთად იქცეს და მნიშვნელოვნად გაიზარდოს თვითღირებულება. ხოლო მაღალგამოსავლიანი პროდუქტების შემთხვევაში ეს ხარჯი არც თუ ისე დიდი იყოს. განვიხილოთ ორივე შემთხვევა. სამაცივრე მეურნეობების მფლობელებთან გასაუბრების შედეგად გაირკვა, რომ პროდუქციის შენახვის ღირებულება, მისი სახეობისა და ხანგრძლივობის გათვალისწინებით ყოველთვიურად ერთ ტონაზე 50-დან 100 ლარამდე მერყეობს. თუ ჩვენ საშუალო ფასად 75 ლარს ავიღებთ, მაშინ გამოვა, რომ დაინტერესებულ პირს აჭარაში 1 კილოგრამი ნედლეულის ან მზა პროდუქტის შენახვა სწორედ ამდენივე დაუჯდება. ტომატის წარმოებასთან დაკავშირებით მომზადებულ გადაცემაში ჩვენ აღვნიშნეთ, რომ პროექტით გათვალისწინებული იყო 120 ტონა არასტანდარტული პომიდრის გადამუშავება. შესაბამისად, თუ მეწარმე მას შეიძენს ერთდროულად და შეინახავს ერთი თვის განმავლობაში, მისი ხარჯი 9000 ლარი იქნება. ვინაიდან ამავე ბიზნეს გეგმით პროდუქციის უშუალო წარმოების პერიოდად 2 თვეა განსაზღვრული, საერთო დანახარჯი 13500 ლარს მიაღწევს. თუ ამას შევაფარდებთ ტომატის წარმოების თვითღირებულებასთან, რომელიც შეადგენს 82685 ლარს,
აღმოჩნდება, რომ საუბარია ამ თანხის 16%-ზე. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ამ შემთხვევაში ტომატის წარმოების თვითღირებულება შენახვის ხარჯის გათვალისწინებით 16%-ით გაიზრდება და 96.185 ლარს მიაღწევს. ეს რაც შეეხებოდა დაბალგამოსავლიან პროდუქტს. მოდით ახლა ვნახოთ, თუ როგორი იქნება შენახვის ხარჯი ისეთი მაღალგამოსავლიანი პროდუქტის შემთხვევაში, როგორიც არის მაგალითად პილმენი. პილმენის წარმოებასთან დაკავშირებით მომზადებულ გადაცემაში პროექტით 48 ტონა და 700 კილოგრამი პროდუქტის დამზადება იყო გათვალისწინებული. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ერთი თვის განმავლობაში შენახვის ხარჯი 4400 ლარი იქნება. თუ ამას შევაფარდებთ პილმენის წარმოების თვითღირებულებასთან, რომელიც შეადგენს 418,735 ლარს, აღმოჩნდება, რომ საუბარია ამ თანხის 1%-ზე. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ამ შემთხვევაში პილმენის წარმოების თვითღირებულება შენახვის ხარჯის გათვალისწინებით 1%-ით გაიზრდება და 423,135 ლარს მიაღწევს. კიდევ ერთი პროდუქტი, რომელზეც სამაცივრე მეურნეობაში შენახვის ხარჯის დათვლა გადავწყვიტეთ, ჩირიანი შოკოლადია. იმის გათვალისწინებით, რომ ეს პროდუქტიც შედარებით მაღალგამოსავლიანია, თვითღირებულების ზრდა ამ შემთხვევაშიც მინიმალურია. ჩირიანი შოკოლადის წარმოებასთან დაკავშირებით მომზადებულ გადაცემაში პროექტით 11 ტონა და 240 კილოგრამი პროდუქტის დამზადება იყო გათვალისწინებული. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ერთი თვის განმავლობაში შენახვის ხარჯი 845 ლარი იქნება. თუ ამას შევაფარდებთ პროდუქციის წარმოების თვითღირებულებასთან, რომელიც შეადგენს 91,035 ლარს, აღმოჩნდება, რომ საუბარია ამ თანხის 0.9%-ზე. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ამ შემთხვევაში ჩირიანი შოკოლადის წარმოების თვითღირებულება შენახვის ხარჯის გათვალისწინებით 0.9%-ით გაიზრდება და 91,880 ლარს მიაღწევს. ახლა როცა უკვე გავარკვიეთ, თუ რა დაგვიჯდება სამაცივრე მეურნეობაში პროდუქტების შენახვა და რამდენად ზრდის ეს ხარჯი თვითღირებულებას, გავაცნოთ აჭარაში არსებული სამაცივრეების სპეციფიკასა და მახასიათებლებს. დავიწყოთ ქობულეთის მუნიციპალიტეტში მოქმედი სამაცივრეებით. მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოცულობის სოფელ ახალ სოფელში მდებარეობს. აქვე გვინდა შევნიშნოთ, რომ ჩვენი სურვილი იყო გადაცემაში ყველა მოქმედი სამაცივრე ყოფილიყო წარმოდგენილი, თუმცა სამწუხაროდ აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ მოწოდებული საკონტაქტო მონაცემები ვით მხოლოდ 5 მათგანთან მოხერხდა დაკავშირება და გადაღების წარმოება. შესაბამისად, ჩვენს მხოლოდ 5 სამაცივრეზე ვისაუბრებთ. ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალ სოფელში მდებარე სამაცივრე მეურნეობა თანამედროვე ტიპის აგრარული კომპლექსია. იგი წარმოადგენს სრულად ავტომატიზირებულ სისტემას, რომელიც უზრუნველყოფს როგორც ტემპერატურული რეჟიმის მკაცრ კონტროლს, ასევე პროდუქტების უსაფრთხოებას. სამაცივრე აღჭურვილია კონდიცირების ორმაგი სისტემით, რაც მისი შეუფერხებელი ფუნქციონირების გარანტიაა. ობიექტი აღჭურვილია ასევე სათვალთვალო კამერებით, რომლებითაც მასში მიმდინარე პროცესებზე რეალურ დროში დაკვირვება ხდება. რაც შეეხება სხვა ტექნიკურ მახასიათებლებს, ისინი ასეთია. ტიპი დადებითი ტემპერატურის მაცივარი. ტემპერატურული რეჟიმები 0-დან 15 გრადუს ცელსიუსამდე. კამერების რაოდენობა 14. ფართი 2100 კვადრატული მეტრი. ტევადობა 2500 ტონა. დანიშნულება ციტრუსისა და ხილბოსტნეულის შენახვა. სამაცივრე მეურნეობა, ეს ჩვენი არის ხეხილზე გათვლილი და არის პლუს 5 0 და პლუს 5 გრადუსამდე გათვლილი. გარდა მანდარინისა, რა თქმა უნდა, პოტენციალი არის იმისი, რომ არა მანდარინის სეზონზე, ასე ვთქვათ, შეგვიძლია ნებისმიერი პროდუქტის ხეხილის შენახვა. მე ვფიქრობ, ზოგადად საქართველოს სოფლის მეურნეობის მომავალი დგას სამაცივრე მეურნეობებზე. ეს იყო ძირითადი პრობლემა ყოველთვის ჩვენი სოფლის მეურნეობისათვის. და თუ ესეთი მეურნეობები, სამაცივრე მეურნეობები ბევრი იქნება, ფიქრობ, რომ შენახვის პრობლემა, მოწეული მოსავლის შენახვის პრობლემა მოიხსნება. კიდევ ერთი სამაცივრე მეურნეობა, რომელიც ქობულეთის მუნიციპალიტეტში მდებარეობს, სოფელ ხუცუბანშია განთავსებული. მართალია, ის დიდი ტევადობის არ არის, თუმცა პროდუქციის შესანახად აქაც იდეალური პირობები დაგხვდებათ. ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ხუცუბანში არსებული სამაცივრე მეურნეობა თანამედროვე ტიპის საციებელი აგრეგატებით აღჭურვილი საშუალო ზომის კომპლექსია. მართალია, ის ცენტრალური მაგისტრალიდან და უბნებიდან მოშორებით არის განთავსებული, თუმცა ადვილად მისადგომია და ხელსაყრელი მდებარეობა აქვს. კომპლექსი აღჭურვილია მთლიანად ავტომატიზირებული კომპიუტერული სისტემებით, რაც ტემპერატურული რეჟიმების და ტენიანობის ეფექტურ კონტროლს უზრუნველყოფს. რაც შეეხება სხვა ტექნიკურ მახასიათებლებს, ისინი ასეთია. ტიპი დადებითი, უარყოფითი ტემპერატურის მაცივარი.
ტემპერატურული რეჟიმები პლუს 18 დან მინუს 18 გრადუს ცელსიუსამდე. კამერების რაოდენობა 2. ფართი 380 კვადრატული მეტრი. დევადობა 350 ტონა. დანიშნულება: ციტრუსის, ხილბოსტნეულის, ხორცის პროდუქტების შენახვა. აღნიშნული სამაცივრე მეურნეობა და ტესტილია. ასე რომ ვთქვათ, მანდარინზე მისი განთავსების მიზანი, მთავარი მიზანი იყო, რა თქმა უნდა, მანდარინის ექსპორტზე ხელშეწყობა და შესაბამისად განათავსეთ. დანადგარი გერმანულია, მაღალი ხარისხის. შეგვიძლია მომსახურება გაუწიოთ ნებისმიერ სურველს ისეთი მალფუჭებადი პროდუქტების შენახვაზე, როგორიც არის ბოსტნეული, ხორცეული და მისანანი. ჩვენ ორგანიზაციამ სათამ მომსახურება გაუწიოს ნებისმიერ სურველს აღნიშნული სერვისით. ქობულეთის მუნიციპალიტეტში სამაცივრე მეურნეობა მდებარეობს დაბა ჩაქვშიც. კომპლექსი ამ შემთხვევაში შედარებით მცირე ზომის არის, თუმცა სტაბილურად და ეფექტურად ფუნქციონირებს. ქობულეთის მუნიციპალიტეტის დაბა ჩაქვში მდებარე სამაცივრე მეურნეობა საშუალო სიდიდის სამაცივრე კომპლექსია. იგი აღჭურვილია მთლიანად ავტომატიზირებული ცენტრალური მართვის პულტით, რომელიც მაშინ ტემპერატურისა და ტენიანობის ეფექტურ კონტროლს უზრუნველყოფს. კომპლექსში დასაქმებული მომსახურე პერსონალი მაშინ მიმდინარე პროცესებს მონიტორინგს ადგილზე და უშუალოდ უწევს. ობიექტს გააჩნია უსაფრთხოების სისტემები და ხელსაყრელი მდებარეობა, რაც შეეხება სხვა ტექნიკურ მახასიათებლებს ასეთია. ტიპი დადებითი ტემპერატურის მაცივარი. ტემპერატურული რეჟიმები 0-დან 15 გრადუს ცელსიუსამდე. კამერების რაოდენობა 2. ფართი 620 კვადრატული მეტრი. დევადობა 500 ტონა. დანიშნულება ციტრუსისა და ხილბოსტნეულის შენახვა. ჩვენი სამაცივრე მეურნეობა არის თანამედროვე ტექნოლოგიების შესაბამისი, ისე ჩამოტანილი არის უცხოეთიდან სრულყოფილად, როგორც სენდვიჩ პანელები, ასევე თავისი დანადგარები და იგი აღჭურვილია მართვის ცენტრალური პულტით და მარტივი არის რეგულირება როგორც ტენიანობის, ასევე კლიმატის და ყველა იმ სათანადო ტექნოლოგიური პროცესისა, რომელიც საშუალებას გვაძლევს ჩვენ რომ მაქსიმალურად შევნარჩუნოთ სასაქონლო სახე პროდუქციას და იგი კონკურენტუნარიანი იყოს როგორც ადგილობრივ ისე უცხოური ქვეყნის ბაზრებზე. ქობულეთის შემდეგ გადავწყვიტეთ ბათუმში მდებარე სამაცივრე მეურნეობებზეც გესაუბროთ, მათგან ერთ-ერთი გენერალ აბაშიძის ქუჩაზე მდებარეობს. ბათუმში გენერალ აბაშიძის ქუჩაზე მდებარე სამაცივრე მეურნეობა საშუალო ზომის თანამედროვე ტიპის კომპლექსია. იგი აღჭურვილია როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი ტემპერატურის მქონე საკნებით, რაც მის რელევანტურობას უწყობს ხელს. სამაცივრეში კლიმატური რეჟიმების კონტროლი ავტომატიზირებული კომპიუტერული სისტემებით ხორციელდება. კომპლექსს აქვს უსაფრთხოების თანამედროვე სისტემები და ხელსაყრელი მდებარეობა, რაც შეეხება სხვა ტექნიკურ მახასიათებლებს ასეთია. ტიპი: დადებითი უარყოფითი ტემპერატურის მაცივარი. ტემპერატურული რეჟიმები პლუს 10-დან მინუს 20 გრადუს ცელსიუსამდე. კამერების რაოდენობა 5. ფართი 600 კვადრატული მეტრი. დევადობა 300 ტონა. დანიშნულება: ციტრუსის, ხილბოსტნეულის და ხორცის პროდუქტების შენახვა. ვინახავთ ხორცის პროდუქტებს, ყველანაირს, გაყინულს, თევზეულობას, караკებს, ზეხვეულობას. სოფლის მეურნეობის პროდუქტებს ხებულობთ ოღონ დაფასოებული კაროპკებში, რომ ჰაიერი და ის ვენტილაცია არ მოუწიოს ისე, რომ გაშრეს და გაფუჭდეს, ან გაყვეთდეს, აკონელი ძამ მალე ფუჭებადია და შეიძლება გაფუჭდეს. კიდევ ერთი თანამედროვე ტიპის სამაცივრე მეურნეობა ბათუმში, ურეხის დასახლებაში მდებარეობს. აქამდე აღწერილი სამაცივრე კომპლექსებისგან ის იმით გამოირჩევა, რომ აქ შოკური გაყინვის კამერაც ფუნქციონირებს. ქალაქ ბათუმში ურეხის დასახლებაში მდებარე სამაცივრე მეურნეობა თანამედროვე ტიპის საშუალო ზომის კომპლექსია. იგი აღჭურვილია როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი ტემპერატურული რეჟიმების მქონე და შოკური გაყინვის კამერებით. სამაცივრე აღჭურვილია შიდა კლიმატური პირობების კონტროლის თანამედროვე სრულად ავტომატიზირებული სისტემებით და აქვს ხელსაყრელი მდებარეობა, რაც შეეხება სხვა ტექნიკურ მახასიათებლებს ასეთია. ტიპი: დადებითი უარყოფითი შოკური გაყინვის ტემპერატურის მაცივარი. ტემპერატურული რეჟიმები პლუს 5-დან მინუს 25 გრადუს ცელსიუსამდე. კამერების რაოდენობა 5. ფართი 350 კვადრატული მეტრი. დევადობა 400 ტონა. დანიშნულება: ციტრუსის, ხილბოსტნეულის და ხორცის პროდუქტების შენახვა.
გვაქვს კამერები, 4 კამერა გვაქვს, 200 კვადრატიანი, 250 კვადრატიანი, რომელიც პლუს 5-დან მინუს 22-მდე შეუძლია ნებისმიერი პროდუქცია. შეთ შევინახოთ, დავასაწყობოთ. აგრეთვე გვაქვს კამერა, რომელიც გამოიყენება სწრაფი გაყინვისთვის, ცოცხალი პროდუქციისთვის. გვაქვს გერმანული ტექნოლოგიით აწყობილი ტექნიკა ყველაფერი. და აკმაყოფილებს ყველა სტანდარტებს დღევანდელი მოთხოვნილებით. ამით აგრობიზნესის მორიგი გადაცემა დასრულებულია. თუ თემასთან დაკავშირებით გაგიჩნდებათ დამატებითი კითხვები მოგწერეთ. ჩვენ შევეცდებით ყველა იმ საკითხზე, რომელიც სამაცივრე მეურნეობასთან იქნება დაკავშირებული, კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ. ახლა კი გემშვიდობებით და გიტოვებთ ცხრილს, რომელზეც პროდუქტების მიხედვით შენახვის ხარჯები და თვითღირებულებები გრაფიკულად არის ნაჩვენები. ერთმანეთს ზუსტად 2 კვირის შემდეგ შევხვდებით, კარგად ბრძანდებოდეთ.